თქვენთვის როგორც მყიდველისათვის გამოწერილი ანგარიშ ფაქტურების სანახავად და დასადასტურებლად გადადით ჩანარძე მყიდველის მხარე. Გააქტიურეთ საძიებო ფილტრი მოითხოვს რეაგირებას. Საძიებო ფილტრიდან მონიშნეთ სასურველი სტატუსი, მაგალითად დასადასტურებელი და დააჭირეთ ღილაკს განახლება. Reeschi გამოტანილი ჩანაწერების გასწრებ განთავსებული ღილაკების გამოყენებით შეგიძლიათ განახორციელოთ ფაქტურის დათვალიერება, დადასტურება ან უარყოფა. Ფაქტურის დადასტურება ასევე შეგიძლიათ განახორციელოთ ფაქტურის დათვალიერების რეჟიმში. Ამისთვის გააქტიურეთ დათვალიერების ღილაკი. Გადაამოწმეთ მონაცემები და მიიღეთ შესაბამისი გადაწყვეტილება, თანხმობა ან უარი. Შესაბამისად, ანგარიშ ფაქტურას შეეცვლება სტატუსი და გადაინაცვლებს შესაბამის რეესტრში. Მყიდველის მიერ ანგარიშ ფაქტურის უარყოფის შემთხვევაში ფაქტურა მომენტალურად ამოიშლება რეესტრიდან. გაითვალისწინეთ, ასეთი ფაქტურის ნახვა შესაძლებელია მხოლოდ გამყიდველის მხარეს რეესტრში მოითხოვს რეაგირებას, სტატუსით უარყოფილია მეორე მხარის მიერ.